როშენ იყო საუბარი იმ საკითხებზე, რომელიც შუქდება ერთი სახი და სადაც რეალობა არის მეორე, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ საკითხებთან დაკავშირებით საზოგადოებისთვის სწორი ინფორმაციის მიწოდება და მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებამ ზუსტად დაინახა თუ სად არის სიყალბე და სად არის სიმართლე. ამას დაეთმო გუშინელი გადაცემა, სამწუხაროდ გუშინელი გადაცემა ვერ დაეთმო საომალო ხედვებზე საუბარს, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ პარტიის თავმჯდომარეს საომალოდ ექნება იმის საშუალება, რომ ასევე საზოგადოებას ესაუბროს საომალო ხედვაზე იმაზე, თუ როგორ გვესახება ჩვენი ქვეყნის განვითარება.